დღევანდელ და სასამართლოს დონეზე პროკურორებს ჰქონდათ მხოლოდ ორი ფუნქცია. პირველი ისინი იყვნენ პროპაგანდისტების როლში და ეწეოდნენ ყალბ პროპაგანდას. Მათ მიერ გაჟღერებული განცხადებები ზუსტად ჯდებოდა ქართული ოცნების message box-ში და ამას აკეთებდნენ სასამართლოს დონეზე დარბაში და მეორე ფუნქცია რაც მათ ჰქონდათ ეს იყო მიხეილ სააკაშვილისთვის ხელი შეშლა სიტყვის წარმოთქმისას და ჩვენ გახოცოთ ხუმრობდით კიდეც, იმიტომ რომ მორიგეობით აკეთებდნენ, ანუ ზუსტად ვიცოდით შემდეგში ვისი ჯერი იყო, ვის უნდა შეეწყვეტინებინა სიტყვა და წამომხტარიყო ფეხზე რაღაცა თქოს და გაბრაზებული. Amastan არ უნდა დაგვაუსწეს რომ ეს ადამიანები რაღაცა თქოს ემოციურად რო საუბრობენ 2011 წლის 26 მაისზე რომ თითქოს ადარდებთ ეს ამბავი იმ პერიოდში ეს სამივე პროკურორი მუშაობდა პროკურატურის სისტემაში და მაშინ არ ადარდებდა ცხადია ეს საკითხი ანუ რეალურად მომიდა რომ მათთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რა მოხდა 2011 წელს ან რა ხდება ეხლა მათთვის მნიშვნელოვანი არის ვინ არის ხელისუფლებაში და ემსახურებიან ყოველთვის იმას ვინც არის ხელისუფლებაში რაც არის ძალიან სამწუხარო რეალურად პროკურატურა რომ ნაიყოს დამოუკიდებელი და არ უნდა ემსახურებოდეს არც ერთ პოლიტიკურ ხელისუფლებას.